საღამოში დობისა. Დღეს გვაქვს საგანგებო კონსილიუმი, რომლის მოწვევაც მოულოდნელად გადაწყდა პრეზიდენტის მიერ გუშინ მოთხრობილი საჰაერო იგავარაკის გამო, რამაც საზოგადოების დიდი ნაწილის აღელვება გამოიწვია. Ადამიანები დაუპირისპირდნენ ერთმანეთს, სხვადასხვა ჯგუფები იყო ცხარე კამათი, რომელიც დღესაც გრძელდება და შეიძლება ითქვას, რომ უბსკული ღრმავდება ამასთან დაკავშირებით. Და ამ მეორეს მხრივ ამ ფაქტმა, ამ დაპირისპირების ფაქტმა უკიდურესად აღაშფოთა ქართველი ფილოლოგები, რომლებიც დარწმუნებულია, რომ აქ საკამათო არაფერია, ყველაფერი დღესავით არის ნათელი და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მოხდეს დაძაბულობის შემდგომი ესკალაცია ამ ნიადაგზე. Და სწორედ ამის გამო კონსილიუმის წევრები არიან პატრონ დავით მაღრაძე, ფილოლოგი, და ასევე ფილოლოგი ზაზა შათირიშვილი. მესამე ფილოლოგი გახსავართ თქვენი მონამორჩილი და სალამშვენ საუბარს დავიწყებთ. დავიწყოთ, მოვისმინოთ და ვნახოთ პრეზიდენტის მიერ ეს ზეპირსიტყვიერების ის ნიმუში, რომელიც გუშინ მთელმა საქართველომ ნახა. მახსოვს, ავფრინდით, მიფრინავდით ძალიან ისე ღრუბლებში დამალულები, იმიტომ რომ ყველა მხრიდან რუსული თვითმფრინავები დაფრინავდნენ, საიღო გადაკეტილი და ესე ღრუბელ მალვით ჩავფრინდით, როგორც იქნა ფოთში. ხმელეთის გადაადგილება იყო შეუძლებელი, ტრასა ქონდათ დაკეტილი. ჩავფრინდით და დავიწყე გამოსვლა პირდაპირ ეთერში. და რუსებმა რომ დამინახეს პირდაპირ ეთერში, მოახდნენ რამდენიმე ათეულ ბტრს და წამოვიდნენ ბუნებრივია ჩემ დასაჭერად. და ამ დროს გადაუდგა მათ ფოთის შესასვლელ და ადგილობრივ პოლიციის რაზმი. სუბუკად შეიარაღებული ნავთხორცები ქონდა და უთხრეს, რომ ჩვენ გამაინც გავისვით, არ გაგატარებთ. და რუსებს თან ახლდათ ერთი ქართველი. ჩვეულებრივად ქართულად მოლაპარაკე ვიღაც სუბიექტი, სხვათა შორის მაშინ რამდენიმე ასეული ქართველი იყო მათ შეიარაღებულ ძალებში, ყოველთვის ისინი ამზადებენ ხოლმე ეს მეხუთე კოლონას, მე-11 არმიის პროტოტიპებს. ბოლო წლებში მოსდოკში გრძელდება ქართველების რაღაც რაზმის გაცნო. და ეს ამ ქართველი უთხრა ჩვენ პოლიციელებს: ნუ გეშინიათ, ჩვენ ფოთში შევალთ, ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ ერთი ადამიანი. არავის არაფერს არ დაუშავებთ. და ამ პოლიციელმა უპასუხა: ამ შემთხვევაში ის ერთი ადამიანი არის საქართველო. და მე ნამდვილად არასოდეს არ გავკადნიერდები ისე, რომ ჩემი მოგძალებული პიროვნება გაუიდენტიფიკაცია გავაკეთო და გავაიგიო საქართველოსთან მთლიანობაში. მაშასე, დათო, ამ გულიშემძროლ ისტორიას ახლა ჩვენ მოვისმინეთ. მავანი მიიჩნევს სიცრუეთ, მავანი მიიჩნევს უტყუარ სიმართლედ და ამ ნიადაგზე ესე იგი დაპირისპირება წავდება. და ამ დროს ფილოლოგებს ესე იგი აღმოაჩნდათ განსხვავებული აზრი ამასთან დაკავშირებით. რას ფიქრობ შენ? სწორედ იმიტომ წავდება დაპირისპირება, რომ არ იკითხება ტექსტი სწორად. პოლიტოლოგები და იურისტები ამ ტექსტს ვერ გაშიფრავენ. ეს არის ფილოლოგიის კვლევის საგანი. ეს არის მხატვრული სინამდვილე, ლაროშ ფუკოს მიხედვით მხატვრული სინამდვილე მეტიც არის, ვიდრე მართლაც რეალობა. და ახალი ჟანრი გვაქვს სრულიად, ბატონი სააკაშვილის. ეს გვევლინება ამ შემთხვევაში, როგორც მე იგავე წინასწარ მეტყველი, იგავთ მეტყველებით, ის ამცნობს საზოგადოებას თავის აი შქმნის ამ ხატრულ სინამდვილეს და ის ცხოვრობს მასში და აცხოვრებს თავის ხატრულ სინამდვილეს. ეს არის შემოქმედებითი პროცესი, ძალიან ღრმა, ძალიან დიდ დაკვირვებას მოითხოვს ოღონდ ფილოლოგებისას. და საერთოდ ფილოლოგებს დაგვითხოვ, მე მგონი ასპარეზი, ეს ის დროა, ის ეპოქა, სადაც ასეთ უზარმაზარ მოვლენასთან გვაქვს საქმე, როგორც არის იგავთ მეტყველება, წინასწარ მეტყველება და აი ეს ახალი ჟანრი, სახალხო მთქმელის სინთეზი, მხატვრულ რეალობის გარდატეხილი მხატვრულ სინამდვილეში წარმოსახვის უზარმაზარი სივრცე. ეს ყველაფერი სახეზეა. Ну, логика არის, იმიტომ რომ სახალხო თქმელი ხალია, რომ ფილოლოგების კვლევის საგანი უნდა იყოს და ჩვენ ამას ვერავის ვერ დავთქვით. ზაზა, მე ესეთი კითხვა მაქვს შენთან, იმიტომ რომ შენ ფილოსოფოსიც ხარ, ფილოლოგობათან ერთად, მაგრამ აი ამ ორი მხარიდან მაინც ვინ არის უფრო მართალი? ესე იგი ერთ-ერთი უნდა ცდებოდეს. იცი რა არის, აქ ჩვენ ესე იგი ერთი ამბობს, რომ ეს არის სიცრუე, მეორე ამბობს, რომ ეს არის მართალი. ჩვენს თვალწინ, ჩვენ ფაქტობრივად თვალს ვადევნებთ ხო ტრაგიკულ გაუგებრობას. ერთ მხარეზე არიან ადამიანები, რომლებიც ვერ კითხულობენ ტექსტს და ვერ ხვდებიან ტექსტის ხატრულ
განზომილებას, მაგალითად, პირველ რიგში გულისხმობ პრეზიდენტის მომხრეებს, რომლებიც ამბობენ, რომ აი პრეზიდენტი რასაც ლა, აი როდესაც პრეზიდენტი იყენებს მაგალითად იგავურ ენას, ალეგორიულ ენას, ხო და აი დავშოთ ლაპარაკობს, რომ აი დათვმა მელას უთხრა ესე და ეს. ხო? პრეზიდენტის მომხრეები ამბობენ, რომ დათვი ლაპარაკობს, ისევე როგორც ადამიანი. Rad să absolutul vergageba, igavuri. Nu, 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 Mesevit odi, covulguari, esteticuri, momenti, gazre, bizgare, și am văzut, de rogur, că trebuie să-ți prezinti, să-ți rog, simtul, da, tu ar la armet cu lips. Zic, urim, hare, et hare, sunt tot de primite visteps, prezinti, sunt hare, sunt cu așa, hol, me urim, hare, sunt tot de pozitiv visteps. Pilologie, da, hermeneptica, textis, gage, bishelu, nebă, mut tot de bolia, stori, ikit, ken rom, davat ginut, textis, patrul, bune, am și tu așa, ce e, ca, ai nahet, ești și nahet, președinte Rasaus. Rogurski, ce-au ideea? Poți, is rasaketeps. Gamodis pirdapir eterși. Zic, pirdapir comunicația și aia. Ce-ar trebui, ce-i rasat, ucure, te-ai zis, are ubrăul tiga varaki. Te-ai zis, are video igavi. Te-ai zis, carcoul e azrit, are ai is tradiția romelic gatka, da, sulhan sa borbeliantan. Pactul e ce guzile, cu atrom Mihail Saakashvili, magadgine, zgatkvetivli, ceacui, da, și muktavaza are ubralo digau, iar abit video igau. Și sunt atare odginot sabas premiaze. Sabaze au usileblat, da, tu sabas are, nu, ostoși, tau splăcelima, nu bilzet, imtro, da, janruli, momente și emoții. Da, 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 are, ce ulebri igau, modernistul igau, tu metu eleva. Modernistul igau, tu metu eleva. Nu, mesaj cu tot, este postmodernistul igau. Postmodernistul igau. Tu ce ai sama și la alții? Existențialul. Ești la ugure, te-ai patra mangalit smoli. Ai mangalit ai pozitivi steps, da, primitivi steps, ruandut, magalita, tiseti, texti, rogor, sa, vepus, caosan, ise, nit, unaro, es texti, unda, augzalut, imitom rum, tareli, hutitli, tareli, hutsam, slumem, sta, vepus. Hoi, si, tu, si, džera, meuri, tu, meuri, sa, armgera. Da, ercas, da, meuri, sa, arismit, arcert, huaris, arcert, meuri, texti, hatruli, alegori, tu, amat, viu, si, se, vei, șemile, da, amatorum, es, tu, prinavi, arari, ce ulebri, rogor, sa, primitivi steps, an, arismit, ise, vei, rogor, rublebze, ai, prezidenti, razbazane, sro, erti, rubli, da, meuri, si, gada, vdiudit, tu. Pactul de laparacă era zi, ai rubul se grubel, grubel. Es realul, dar es rari grubel. Grubel era zeciru bucchi. Artalia. Ho, ai rațari, ai bucchi din bucchi. Bucchi, ar fi picat să interesu da grubel. Pentru grubel era are. Ai rubul bucchi are. Ai mai scriu aris. Mițieri grubeli. Mițieri istoria. Bucchi mițieri grubeli. Ia câte Da, istorie. Președinte Ardadis da prinos. Președinte Ardadis. Președinte da prinos. Da, tweet-on tweet prinavit. Am știut că și cine să acum e cu alegoria asta. Da, cum am. Sares Noeschi Dobani. Sadat ședis. Prinavicul Dobani. Prinavicul Dobani. Ședis. Man titon are ax bolom de gasul nou bereboli. Igepsic energie, gamodis da metcoile. Da, erti la gas, erti moment. Gavixen, trom, rubeli, da, are. Gavixen, sinas, ptis, rubeli, romul și ședis, mose, da, ica merti la parate, bara. Președinte ședis, tu trinavši. Ik igeps ragats ezoterul informatsia, san daparul, grubel iqo daparulisa da idumalis simbolua. Dabindul khlias, es es aris. Ubraut mițierii omi, aramed, is, omis ideea, rogor, stit, oda platon, este cargo. Anu, este ați gorsi, da, uite, dacă ti se cum miraji, rogor, ce n-am bopta, rogor, ce l-am șpucu, am bopta, da, e sare si n-am dulde, asta ce n-am. Ale maga suge la roșu cu aramoda, maga sam bopta, la roșu pșuco. La roșu pșuco. Iseți, asta e vesel. Metrame, te sau cunoști, e ori ce n-am bili, prangi, mogă să ne bat moazrone. La roșu pșuco. Romelis Labarago, da, Mahatrulu, Șesaheb, Holor, Acheheba, e realul bisada, misi, miraji, Șesaheb, Amazil la paracop de laro, laro pșuco. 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 Rastra, rastra, avaria. Ai că martla, brmauna e cu adame, aruna, arunda gindo de zdana, horum, verda, inoho, saerto, ram, ai saerto tviseba. Erekle Meoresada, Mihail Saakashvili Shoris, Orivi Astreb Stavis Datsvas, Martalia Erti Rodesa Cherboda Brzola și Mașina Astreb, da, Erekle, Es Rodesa Gamurbis, Mașina Astreb, Verser Sveretseva, Datsva, Es Aracioul Rodesa Interesot, Nișan Dobrul. Fenomenia. Ai Centri Danuli, Meoresa Centri Skenuli.
Magram orive centri da nițca. Magram orive centri, ok. Da, mi-e mai interesant. Și care s-am avut doștul când se carga tăcșeni, tik igaurat, cu vela detalii să acționez cel obaj igaushi, sula da vii năhot. Ai tuturor navi, grupul șiro imale ba, tuturor navi, da grupul șiro gada, de șoane bisketele, tuturor navi. Ascheti. Nu, mașii ce gavi de druibaze, kiderica reclamaze, druiba, se tot cuate, ce peșale, reclamaze, una gavi de des, kider, tot marțul, nu, scuze, tot cuate, ce ne pilul, ne-a ținut, pilologe, bis, sa sa ubru, este bau. Ce ne pilul, este pilologe, bis, sa ubru. Reclama. Consiliul Zel de Bada, ce niște tovari filologii, beton, David Maglaze, da, zazășat, Hiriciul, Snianim, Karak, Bepsobel, Čaksovilie, președinte, Sigaviev, și beton, e beton, s-a obrida, Niko Tebarom, Esprena, da, s-a tot sași copna, Migaviev, și Strulia, da, țara, este simbolul reacti, este simbolul, este zalian, hrmat simbolul reactia, da, am asta, dacă au și revit, au sublet, bine, RT video, si ujetis, lasă cu ea, Igavi, Hair și Gazel de Pamidorze, tu când i-ați nebuit, spinul, au sublet. Să purcăți teba romelic mese, trebuie armina hașadre, să ai mițara. Bela peri, arit, hai și camuki de buri, hai partiuat, hai și izdeba, martul lepze, umărlesc clasic ecologii rațupta, pamidori, chitri. Zaza, asta ești, pamidori, romelic izdeba, hai și da, chitri, romelic izdeba. Ce mi-a zrit Adamia Nisatuis, pilologist, tu hermeneticos Nisatuis, romelic carga de snob zvil textebs, dar zvil textebis singur. Este hermeneticos și vitcari bari bari bari. Hermenetica, e saris, uzvil de si helu, ne brum sa tare ciorul, da, dica nem scholme Mihal Sakașul, e saris, textis camut argmaneba, textis kagiba, da, da, ne hot, exci are ubrul zerele, are taparuli, ezoterului saidumului informației. Viți cargați plop să am helul nebas, ara, hermeneticis helul nebas, mi-aș fi struliat schadia. Robezi zeceri, pomidori, schoara, periare, ristoara, kideverti, invarianti, ciuri mananis. Akida gaum dinare, laparakia, aerogurți novalisi, laparakobda, cisper pavilze. Ara președinte, zecir cisper pavilze, președinte, cuia au gela parakeba, zecir pomidori. Imitor, es garcoul, albat zazat za șent, vasico, da, metan, es Edgar, camozahelia, bibliuri, vașlis. Arcii de baimas, niadagi, es idiu, es sarizeciuri, pamidori, romelis. Aba tu mirtmeve, nazir vezirebi, es egi mat tadzli, es kurduli mentalitate. Radgan citel spune. Pari, kitri cahlaus? Kitri cahlaus? Kitri cahlaus, imitor, rom, mat act, tarsulim, tuaneta, mozraubaș. Ca să gebie. Mașina, s-a interesat politicul alegoria. S-a interesat, ehla, gavac de lotisa. Fito s-a interesat, ce-i nigav zeu, claudit, igav camnis proces. Igav camnis proces. Logur ik deba, ce-i spălat. Sira, zalia, nașca, da, ceansrum, prezident țara, oxina, s-ar fi crebunie, se igavi napicvia la oxina, tartemaze, da, pida, pida, auditorist, falci, nibadeba, holma, ce-l toate, gzada, gzada, țina, da, deba, țina, da, deba.
სახელზია იმპროვიზაცია. დიახ, და ამით პრეზიდენტი აგძელებს ფოლკლორის ტრადიციებს და როგორ შემძანე სახალხო მთქმელების, ესე ვთქვათ, ეს არც არის გასაოცარი, იმიტომ რომ წინასწარ მეთქვენთაგან ძალიან ბევრი არ იყო საკმარისი ცოდნით აღჭურვილი, მათ ეძლეოდათ ამის ცოდნა. ის შევა თვითფრინავში, ღრუბლებში. Შევა თვითმფრინავში, შეყვება ღრულებში, ანუ ციურ ბუჩქში. Გამოვა და ის იწყებს საუბარს. Ხოჯოს ქართულ მითოლოგიას მსგავსი თუ მოასწარი ჩვენ ვისაუბრეთ, მაგრამ ეხლა მე დავნახოთ იგავი გახსოვებული ჩინოვნიკის შვილზე და გლახაკ მინისტრზე. ერთ-ერთი ჩვენი მთავრობის მინისტრი იქ იყო ასული, სიმდრიაებში ნახოთ მე რო ვიყავი. Და თავის მეგობართან ერთად ქირაობდა სასტუმროში ოთახს და იმავე სასტუმროში აპარტამენტებში ცხოვრობდა ერთი ჩვენი ყოფილი ჩინოვნიკის შვილი და ამ ყოფილი ჩინოვნიკმა დაიწერა ბევრი მიწა, ეს მიწები რა თქმა უნდა ჩვენ პრაქტიკულად არავისთვის არ ჩამოგვირთმევია ძირითადად და მიწები აქვს, ფულს აკეთებს და შეეჩეხა ამ ჩვენ მინისტრს, სხვა ადამიანებს და ესენ და იმ ადგილებში სასიალოს და შეხედა და მე სადღაცო გადაცემაში მოვისმინა თუ ნახე ვარ ვიცი, რომ შენო ბინას კირაობო თურმეო, ბინა არა გაქო. ხო და რაღაცა რას თამაშობო ამ ჩესნობასო რა. სიბრალო დახედა ეს რა. და ეს რა ქვია, ეს ნუ არ აქცევს ყურადღებას რა. მოდი იცი რა, მოდი მე გიყიდი ბინას შენ რა. აი არაფერი არ მინდა შენ, აი მეწოდებიო უბრალოდ ერთ საათს რა არის, მე ბევრი ფული მაქვს რა შენგან გასხვავებით. და არ მინდა ესე რომ იყო რა, რა არისო რა, რომ იმას ცხოვრობ სადღაცო იქ უკანა იმაში ნახე ნორმალურ ოთახში ჩასახტიო, ბიო აკაგიგებ კარგ ნომერსო, ბინას გიყიდიო ხა თვირიშო ბოზდობოს ხა შრომ ვინ არ გეკუთვნისო და რაღაცეო და ნუ ამ ჩვენ მინდა რა თქმა უნდა უთხამოდი მე და შე სხვა და სხვა ერაზ ლაპარაკობ და კაი გამატარეო და გაიარეო. Ну, заза ეს არის ძალიან ორიგინალური იგავი გლახის დაამბობ მინისტრზე, მაგრამ მაინც რაღაცა მეჩვენება, რომ აქ გავლენები იქნება. მე ესე ვიტყოდი, მოდი ნუ ვილაპარაკებთ ესე გავლენები მაინც უფრო დამახასიათებელია წერითი ლიტერატურისათვის, თქვა და აი ზეპირსიტყვერებისათვის უფრო მნიშვნელოვანი მომენტი არის, ასე თქვა არქეტიპულ ხატებზე არის აქ ლაპარაკი და რა თქმა უნდა არქეტიპული ხატი აი ამ ჩვენს თვალწინ დაბადებული იგავის არის, რა თქმა უნდა მგელისა და კრავის იგავი. რომლის თანამედროვე ხორჩეცხმაც არის იგავი სწორედ გაქცეულ ჩინოვნიკსა და გლახაკ მინისტრზე. ესე იგი ჩვენ კარგად უნდა დავინახოთ ერთი რამ, რომ როდესაც ლაპარაკია მგელზე და კრავზე, ხო მგელი ზემოთ არის, კრავი ქვემოთ. ახლა ყურეთ, სიმაღლე და სიდაბლე არის ძალიან მნიშვნელოვანი. მგლის მაღლა ყოფნა და კრავის დაბლა ყოფნა არის ჩანაცვლებული რითი, რომ აი ჩინოვნიკი არის მაღალი, ხოლო მინისტრი არის დაბალი. და არა მარტო დაბალი, არამედ ალეგორიულად იგულისხმება, რომ დაბალიც არის და გარკვეული აზრით გაღლეტილიც. ესა იგივე რა, პატიოსანი ჩინოვნიკი და ნალბანდი მგელი. ნალბანდი მგელი. ესე იგი შეიძლება ითქვას, რომ მიხელ სააკაშვილი აქ ჩვენ გვაწვის თანამედროვე ვარიანტს ნალბანდი მგლისა და მიხელ სააკაშვილის შესახებ. იმიტომ რომ აქ ავტორი შედის თავის საკუთარ ტექსში გარკვეული აზრით. აქ ხვალ შეიძლება ხვალ შემოდის წითელ ქუდას სახე გარკვეულწილად ამ გლახაკი მინისტრის სახით. და იმიტომ იქაც მგელი არის. ხო, ბებია გვაქვს. და არის არა, არ გვაქვს ბებია, იმიტომ რომ პრეზიდენტი ამოს მე ამ დროს რეალებდი, ანუ უკვე სიას, აქ უკვე სამეული იკრება. ეს პრეზიდენტი როგორც ბებია. ბების არქეტიპში ესე მოდი ესე ვთქვა. ძალიან საინტერესოა. არა, პრეზიდენტი როგორც მონადირე, რომელიც მუცელს გაუჭრის და გამოიწვის. და ერთიც არის, მან ეხლა კიდე უფრო ღრმად რო ფილოლოგიური წეახსვლები გავაკეთოთ, არის ერთი რა, ეს ხალხი ამით რის თქმა უნდა ამ შემთხვევაში წინასწარ მე იგავეს. მესიჯი რა არის? რომ ჩინოვნიკები, მისი ნაზირ-ვეზირები ცხოვრობენ ბაგაში, აი ისე როგორც ქრისტეს ბაძავენ. ისინი ის ხომ დაიბადა ბაგაში, სადაც ძროხებია, აი ისინიც ასე აგრძელებენ. ვიღაცა მხოვნა იცხოვროს, ეს სასულიერო პირებმა რაღაცა სხვა აირჩიეს, ბოლო ხანს ეხლა ვიღა ამათ აიღეს ეს ჯვარი, ეს ტვირთი, ისინი ცხოვრობენ აი ეს ასკეზას და გვაქვს საქმე ფაქტიურად. და ასკეზა არის გუდაოში ნომერში ცხოვრობა. გუდაოში ნომერში ცხოვრობა. ეს აპარტამენტში ცხოვრობა. ეს არის ფაქტიურად, რა თქმა უნდა. გელი აპარტამენტში. არ დაგვაიწყეს რომ პირველი ევროპელი მინისტრი იყო ზეზო. და ცოტა გავშიფროთ ეს მომენტი. აბა როგორ იყო ბიზნესზეზვა? განათქვენ არიცით ეს ამბავი, ზეზვა როდესაც იპოვნეს არქეოლოგიური კვლევის დროს, გათხრების დროს აღმოჩნდა, ის მინისტრი იყო, ის პირველი ევროპელი მინისტრია.
ეს არის წინამორბედი ამ ხელისუფლების. და რაგი ამითხარ ესე იგი რომ ეს ფაქტურად გამოგონილი პერსონაჟები არის რეალურად არის ხო ეს არის ხატრული სინამდვილე როგორც აზროვნებს ჩვენი მეიგავენ. ეს შეიძლება აგვერდოდი აი აბსოლუტურად ეს იყო რეალური ჩვენ საჭირონი ეს იყო რეალური გახაკი მინისტრი და ეს გონიათ რომ რეალური ჩინოვნიკი იყო და აკლაპარაკია ხატრულ გაზოგადებაზე. ეს არის ალეგორიაზე. მე ნებისმიერი ტექსტი მოგხსენებთ როგორც აღნიშნავდა დანტე ალიგიერი შედგება 4 საზრისისაგან. ერთი არის პირდაპირი და სამწუხაროდ პოლიტოლოგები და სოციოლოგები მუშაობენ მხოლოდ ზედაპირულ პირდაპირ საზრისზე. არა და შეგნით არის კიდე ანალოგიური, ალეგორიული, სიმბოლური. კარგი, აბა საერთოდ როგორ ჟდება ეს გახსოვანებული ჩინოვნიკის სახე და კრავის სახე, გლახაკი კრავის თუ გლახაკი მინისტრის საქმე საერთოდ ამ იგავების შემოქმედებაში, პრეზიდენტის შემოქმედებაში, ვისთან შეიძლება პარალელის გავლება? აი ეს გახსოვებული მინისტრი ვისთან პოულობს? იმ თვითონავთან პოულობს ამას. მე მგონი ოროსან ბიჭთან. ოროსან ბიჭთან ეს არის მარადიული სახე ხატება. დათო ჩამოვიდეს წინ არის ეს ოროსანი ბიჭი ხوارეცი ფილოლოგებმა. ვისიც არითქმის სახელი. სახელი, კი. ეს ის არის. კი. იმიტომ რომ არის ხოლმე მომენტები რომ თელი საქართველოს ეძებს ამ ოროსან ბიჭს, ესე იგი რომ ვინც ხულიკნობდა ბავშვობაში, ვინც საწუხებდა გულს. ვინც დააქცია საქართველოს. ვინც მე კაწრავდა მერხს. ვინც დააქცია საქართველოს. ვინც იყო კორუფციაში. ვიც რუსიჟას ის გახდა კორუფციონერი და მოვიდა შემდეგ ადამიანი, ანუ მეიგავე წინასწარმეტყველი და კორუფციით, კორუფციის დამთვლელი. ამ იგავში როგორ არის ეს კორუმპირებული თუ გახსოვებული ჩინოვნიკის შვილი შეჭამს ამ გლახაკ მინისტრს? აქ უკვე ჩვენ გადავდივართ თუ დავითა და გოლიათის სიმბოლო ჩვენ მოდი ესე ვთქვა ჩვენ აქ უკვე გადავდივართ ესქატოლოგიურ განზომელებაში, ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, ესე იგი გადავდივართ როგორი იქნება ბოლო. ჩვენი თვითონ ბოლო კეთილი იქნება. ამოროსთან ცოდნა არა აქვს, არ უსწავლია, მაგრამ აქვს ემპირიული ცოდნა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კარგი, აბა ვიდა ერთი იგავი შემოგთავაზოთ კიდევ და საინტერესო იქნება თქვენი ამიგავზე და მე მგონი ამიგავზე უნდა ჩვენ უფრო შევჩერდეთ, იმიტომ რომ მრავალპლასტიანი იგავია, იმიტომ რომ ამიგავში შემოდის, რომელსაც ახლა გეტყვით, შემოდის წარსული, არის მომავალიც, არის ერთდროულად მოძრაობა და არის ადგილზე დგომაც. ეს არის იგავი ეშმაკის ბორბალზე და სწავლის ძებდელზე. შემდეგ იქნება ეს ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელსაც ძალიან საინტერესოა ეს 20 სიმაღლის არის დაახლოებით 40 სართულიანზე მეტი ცოტა. იქნება ყველაზე მაღალი შენობა კავკასიაში და ეს იქნება უნივერსიტეტი. სხვაგან აღშენება ოფისებს, სასტუმროებს, ჩვენთან ყველაზე მაღალი შენობა იქნება უნივერსიტეტი. 25-15 სართულზე იქნება შეშმაკის ბორბალი. რამე სხვას დავარქვით შეშმაკის ბორბალი რა ხო. იმის ზემოთ არის სტუდენტური სასადილო და ბიბლიოთეკა. ესე აიღებს სტუდენტი ზემოთ ავა წიგნებს. დოზოგეთ ქოგანში რომ მაგისტრატურას ჩააბაროს იყვებით რო და ჩავა ეს მაგისტრობა შეულე დაჭდეს იჭდეს და იტრიალოს და ისწავლოს და იჭამოს და მე ეჭვი მაქრო საერთოდ უბრალოდ შეყვარებულებს აიყვანენ ერთმანეთს და ჩასხდები აბა ანუ მე მინდა ვიჯეროდეს რომ ასევე დაკავდებით სწავლით და სხვა სასარგებლო ფუნქციებითაც თუ ჩვენ ეს ყველაფერი დაომთავრეთ რომელმა ნატომ და ევროპაში მოვნათქვა საქართველოს უარი შეგვეხვეწემია რომ შევიდეთ აი ამიჭაბოზე ჩემო ძვირფასო ფილოლოგებო ამ საინტერესო მიგინება ამ პოლიტოლოგებმა ატეხეს საშინელი კამათი იმიტომ რომ რატო იმიტომ რომ არის სიამ ფილოლოგია ეხლა რეკლამა და ჩვენ ამაზე ძალიან დაგვაგულეთ ნებითი გვარი არის ნებითი გვარის მიღეობა მიღეობა არის რეკლამა გძლდება საგანგებო კონსულიუმი ზაზა რისი სიმბოლოა ცაში ატყორცნილი ეშმაკის ბორბალი და როცა სტუდენტები იქ იჭამენ საერთოდ მე მინდა მოაქცევთ ერთხმას ყურადღება თუ აქამდე პრეზიდენტის იგავები ძირთად მაინც იყო გაჯერებული დასავლური მისტიციზმით და დასავლური სიმბოლური ენით აი აქ შემოვიდა უკვე აღმოსავლური სიმბოლური ენა სუფიზმი არა საინტერესო მომენტი არის ის რომ ბორბალი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლო სწორედ ბუდისტურ ფილოსოფიაში მახაიანურ ბუდიზმში განსაკუთრებით ესე ბორბალი გამოხატავს სანსარას, ანუ ამოვებას. საჭიროა ამოვარდნა აი ამ ბორბლიდან და არ არის შემთხვევითი რომ ეს ბორბალი არის ჩასმული სწორედ უნივერსიტეტში. რა არის უნივერსიტეტი? უნივერსიტეტი აღმოსავლური სიმბოლიზმის ენაზე ეს არის თხარმა, ანუ სწავლა, ხო? ბორბალი რომელიც ჩასმულია სწავლებაში ფაქტობრივად გამოხატავს ბუდას 4 ჭეშმარიტებას, სადაც თავი მომენტი არის ცოდნა. აქედან გამომდინარე მე ეს პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ აქ არის არახინაიანური, არამედ სწორედ მახაიანური ბუდიზმის, პირდაპირ ქართულად რა თქმა უნდა, თარგმნით მახაიანა ნიშნავს დიდი ბორბალი. მიაქცეთ ყურადღება 37-ე სართულზეა. 37 რას ნიშნავს? ყველასაც გასაგებია, ის მიუთითებს არა მხოლოდ პოლიტიკურ 37 წელზე, არამედ 3 და 7.
simbolismi era, să ne înțelegem tot. Arăris, ce am trăit, e absolut urât. Mere și eu să ne întrebăm, sanam amazeic ne mudă la bară, că tipul și eu, care are și eu, nu le-am zis, e mișcat și eu, e mișcat și eu, e mișcat Rato iceps prezidentul Sak Strapa, Strapa Budabariske, Rasa Zaza Brzaneps, Esaris absolutul simart, Lemdor, Mispis, Is Erdogarit Fitprinavia, Budabari, Šedi. Fitprinavia, Rogur Strapa, Is Erdogarit, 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 Magram, uratreba, mi-am spus, nu am tavari, a cășmac, iar eu am tavari, borbali. Da, ca și cum ar fi sa profesorul i-a nebat tirși. Da, și nici gebi, am iznet. Profesorul Radgan Pela, profesorul Mowale i-a nebat pedagogii, sa ertu, tuhar pedagogii, una gaiaro, Socrates Gza. De Socrates e uli biografia, ce a debulia, mi se pare. Da, bolu, sa Rasa cu Irvelia, sa gutari nazis, nebistina, unde comarța, hvalda, una mimarto, het bili selno. Este rugător Socrate Ara, Rosenkreuzi, rasnișnaș, Cristian Rosenkreuzi, chimiuri se cuarule, cum mogă să ne bate saris, Valentin Andreez, Zelen Mișnulovani, Nașromi, Huti, Varța Axtoret, Huti, aia am Rosenkreuzi, Varța Axtoret, Huti, ocupatorul în azi am venit Lipistok. Se sapște vas cu zonele Sapcuta Varsu, Sapcuta Varsu, Iho Mesevit, Hoti Groteskul, Parodireba, Rosenkreuzul lui Vardis, ai Hutiani, Romosaci, Hene. Da, Hutosani Bici? Hutosani Bici are Rosenkreuzeri, real. Da, aseve Hutosani Bici, Aftandili, Romelis, Rogor, Sarcer, Zustavel, Gasot, Albat, este filologiul Renazei Hsneba, este Natkoamit, Rocet Midis, Patmanis, Davalebit, Twins, Datmas, Ertmanet, Saurev, Ertmanet, Sotavev, Sahat, Kunebinev, Nocuelev, da, se șem, da, se nișna, se șem, da, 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 se Ho, anu, es rasnișna, șeleba, șeleba, am vardma, bevri, as hutiani da uțera, patman, șeleba, am vardma, garegnulat, bevri, se te sazare, le-am ceai din usul, se biciare, s-o smagram, is vardi, mai s-a rit kbili. La scoate șele, se te zalea sa interesu momente. Vei putea o să ne șem, trebuie să aruse nebie, da, da, tu. Sakmiare, si srom, Valentin Andreez, Cristian Rosenkreuzis, Alchemius, și are să se te momente, zalea mișnolovani. Rom, ert kals, ceasomen uci, te gada de ben calși. Dar și de ca e să uci an kidobani, rame scoar ca gunde. Da, e chide n-am o masă. E sari stori, dotmose, nestani, nestani, kidobani, kidobani, krubeli, krubeli, kidobani, rasa gurule, kada uci. Kajeti stihe? Kajeti stihe, tschadia. Kajeti stihe, faktura, dar este gada ketili zeca. Pași bertira, bertira. Omosar zleus. Martalia. Da, ceadis potși, potire are. Poti este are pazise, ar da găuți. Pazise e ucrosat mestanare, da găuși revul. A nu e zotorul sot mestanare. Rato ceadis toret potși. Rato maris, rato maris, mudimivă tot olua potisacă. Rato potși are, pazise are, toret e ucrosat misi. Ucrosat misi are, ucrosat misi este are, zotorul sot, nu are izgamuț. Erti zveli imperie gamu ișura, soret colhetisacen, ar șolubri ataca, sahzerul își face rețetă, ar celălalt, sa pșunat gași pruli, minus raundul, da, nu. Berzen imperialist, raundul de colhetisagan, de șemdeg, atasleule, șemdeg, imavi si miure cu corusul imperiu. Vedeți, mă duc la Zagat, am cotit și mă iez de pe Lazica. Da, mă unda. Lazica, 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 Ceni am șem trebuie să mega veți în asta metroeli. Im i duma lena zes metroeli. Zes arts arame ulia. Arts ca aș. Absolut răzoria. Lazica. Amitu. Lapis lazuri. Da Lazare. Anu na argat ginos nația. Da amitu arcmeș Lazare. Anu Lazica. Am șem trebuie să
Ეს საკითხი გაუცილებლად უნდა გავარჩიოთ, მაგრამ მე მგონია რომ ესე ვთქვათ პრეზიდენტის როგორც შებძანე პრიმიტივისტ მომხრეებს, მე მგონია ხო სრულიად ესე ვთქვათ ნათელია რაზეც ახლა ეს რა მათ გონიათ რომ ეკონომიკაზეა ლაპარაკი. აი ეკონომიკა მხოლოდ ალეგორია. და ნათელია რაზეც საუბრობს. როცა პრეზიდენტი საუბრობს ამ საკითხებზე, რაზეც ჩვენ მოვისმინეთ რომ ნატო შეგვეხოცება. სიმბოლოში საუბრობს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან ცოდნაზე, მაგრამ მე არ შემიძლია. რას ნიშნავს ფილოლოგიური თვალსაზრისით როგორ გაიარზა ფილოლოგიური სამყარო, როცა სტუდენტები იჭამენ. O, ez alea se interesează de ea. O primul scol este să se reinia nu nebiti. Ho, iciamen, ratom iciamen, ehla ratom iciamen, pentru că ținat și vârsta de sperie, ce ori este sam, slam de, ce nu nebiti, ucam de nen. Sweps, este pot să spun sok ce. Corupție. Da, iciamen, este aram marto inia nu nebiti, aram sa tabi sok ce. Sampiriani. Sampiriani. Ehla rasteba, ehla tu mașin ucam de nen. Ehla iciamen. Anul așa bine. Orperiania, corupție, tamari, ertefi, mumișno, amuvarda, tu ești gandul, da, și liba, că ești samuvardes. Deci, ce vedeam, ce ceamen? Holo ceamen. Da, tu i-am tu ervaze gadava. Partonogenezi, upro partonogenezi. Este că aptul să se disitat, facturul pasuchiari gadsemuri. Ehla mai interesant, ai zburbali, ეს ბურბალი რომელიც ტრიალებს უკავშირდება თუ არა საერთო ამიგავთა სქემაში შედება თუ არა და უკავშირდება პირველი იგავს როდესაც ეს თვითრნავი მიფრინავდა ფოჩი ღრუბელ ეს არის ძალიან საინტერესო თემა მე ესე ვიტყოდი რომ დაუბრუნდეთ თუ ჩვენ კიდე ერთხელ უნდა დავუბრუნდეთ ღრუბლის თემას ისა და ამას ხო რა მეთქვა რომ უკავშირდება ეს აი ბწკინვალი რო არის მინდაზურები გაზაფხულის ღრუბელს მოვაწუმი და ხო არი გულისხმობა რომ ჩვენ საზე რო ღრუბლები არიან ჩვენ ეს გვარად დაცულები ვართ მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ხშირად აი ხო ხედავთ ამ შემთხვევაში როგორ გამოგვადგა ღრუბლები ის გახდა საფარი იმიტომ აი თქვა მას შეუძლია მიდის თვითმფრინავი ალეგორია მიფრინავს თვითმფრინავი პრეზიდენტი დაფრინავს პრეზიდენტი არ დადის შევიდა ღრუბელში შეჭერდა იქ მოისვენა ცოტა ხანი იმიტომ რომ მეორე ღრუბლამდე ეს ოროსანი თვითმფრინავები არაძლევენ და დრამატული სცენა დაისვენა შეჭერდა ღრუბელში ფაქტურად შეიძლება ითქვას გაქრა უხილავი გახდა ოღონდ როგორ იცი ბერმუდის სამკუთხედებით კი არა გადავიდა ტრანსცენდენტურში და მიწიერი ოროსნული თვალი ზეციერ ხუთოსან თვითმფრინავს რომელიც ტრანსცენდენტურშია გადასული ვერ ხედავს დათო ხელოვანი კაცი ხარ ეს ეპიზოდი უდაძაბულესი ეპიზოდი, რომელიც ესე იგი რაღაც სოფლიობების მას მაგონებს ესე იგი ამერიკულ ესე ტრილერებში, ვერ მოხვდა მენდი გარსიას ფილმში. რატო ვერ მოხვდა? ეს როგორ ფიქრობ შენ? რა იყო ეს? პარადა მე მგონი დაამშვენებდა ნებისმიერ მე ვასეკო მე რას გეტყვი, ეს ჩემი აზრით, მე მაქს ამ ფილმზე ჩამოყალიბებული აზრი. ეს არის ეს ფილმი არის ეგზოტერული ფილმი. ანუ მასობრივი მაყურებლისაკენ რაც შეეხება რასაც თვითონ პრეზიდენტი ლაპარაკობს, დაშიფრული ენდი ლაპარაკობს. ენდი გარსიას ეს ფილმი, ანუ უფრო სწორედ ფილმი, რომელშიც მონაწილეობს. ეს არის უბრალოდ მოკვდავთ. ეს არის ჩვეულებრივად პრიმიტივისტებისათვის. მაგრამ საინტერესო იქნება ფილმის, აი თვითონ ფილმის გამოძახილი იქნება არაჩვეულებრივი. თუმცა იმ ფილმში ძალიან დაშიფრული ეზოტერული მომენტები. სადაც ვარსკვლავი უნდა გაიხსნას ქალაქ გორში, ენდი გარსიას ვარსკვლავი. მაგრამ ჩვენ რო არ ვიცით როგორ ბრუნდება ხო აი ეს როზენკროიცერული ვარსკვლავი რომელსაც ხუთი ქიმია აი ხუთი ქიმიანი ვარსკვლავი როგორ ბრუნდება პრეზიდენტი ფოთიდან იცოდა ერთი რაღაცა უნდა ვთქვა ეს მაშინ უკვე ჯოისის ულისეზე გადავდივართ ოდისეის ულისეზე ვასო დათო ჩვენ ფილოლოგები ვართ და ძალიან კარგად ვიცით რომ ტექსტი არის ამოუწურავი მხატვრული ტექსტი ეხლა ჩვენ ყველაფერი არ ვიცით ჩვენთვისაც რაღაცეები არის ღრუბლით მოცული ხო აი პრეზიდენტი უკა როგორ დაბრუნდა არა ეს არის განაგოცოთ არის რიონი და ძალიან დიდი მითოლოგიური მდინარეა. კი ბატონო, და ამას ვაპარაკობ. ეს ჩვენთვისაც კი უცნობია, როგორ დაბრუნდა პრეზიდენტი. ვართ რომ დაბრუნდა. შეიძლება იქ დარჩა პროცესია დაბრუნება. ამა ედუარდთან რომ უნდა დაბრუნდეს საბოლოოდ ულისეს ოდისევსის მოგზაურობა რა არის, უნდა დაბრუნდეს. მამასთან. ზეშეცტომილი უნდა დაბრუნდეს. ელისის. და სხვათაშორის არ ძალიან საინტერესოა ამ დროს შევერნაძე არის ბრწანიში. ბრწანიში რა არის? ბრწანიში არის ქართული მარცხის სიმბოლო, ქართული ვატერლო. ქართული ვატერლო. აა რეზიდენცია პრეზიდენტის რო იყოს დიდგორი. გორი არის აუსტერლიცი. გორი არის აუსტერლიცი. გარკვეული აზრით იენაც. იენაც. ხოლო შუშის ხიდი არის არკოლეს ხიდი. საინტერესოა სხვათაშორის ნაპოლეონისა და სააკაშვილის პარალელები სიმბოლურ დონეზე ექნებოდა ძალიან აი ძალიან საინტერესო ექნებოდა ამ თვალსაზრისით რო შეგვეხედა თუმცა ეს ცდება ჩვენი ძვლამდელი საუბრის თემას და უკვე საჭიროა ისტორიული ჰერმენევტიკა ისტორიის წარმოთქვა როგორც მისტიკური პროცესის
Mă pikrob da eti, ese vtkvat, reklamese da eseti shekitkva amekvia da me imorosam bavshtan mari ese gedarcheni rulmats ro itqvian. Apiat dvoika, gaxsos egeti nakhati. Kho, teli sakartvelo. Absolutno simboluri nakhatia. Teli sakartvelo ro. Ezoterული სიმბოლიზმით არის გამშვალული. Ბაჯნაჯუნასა. Ხომ არ არის ეს ოროსანი ბიჭი ნიკოლოზ ბარათაშვილთან რომ არის ის სული ბორო, სული ბოროტი. Რა თქმა უნდა. Და მერანი ხო არ არის პრეზიდენტის თვითმფრინავი? Micris mi-a prezut zoglot. Zoglot, ce merani. Aris, a dat într-un avis seboli. Aris, aris, da. Aris, anarcheni s-a cartul, vin sucan moșchavis. Am avut. Corane are țarsuli. Corane are țarsuli. Mania galuri. Opoziția. Asta cum am luat, Hoelan, ce în vârt, Corane, am știut. Are, ce în vârt, conceptualiste, ce în vârt, mogui. Ce în vârt, sami, pilologi, ce în vârt, mogui. Are, gare de nucură. Imi tot, ce în mogui, ne-i bici, ce în vârt, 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 ce Consiliul გრძელდება და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს პრეზიდენტის საჰაერო იგავარაძე და იმ დავაზე, რომელიც მიმდინარეობს პრეზიდენტის მოხრე პრიმიტივისტებსა და ოპოზიციონერ პოზიტივისტებს შორის და ამას, ესე იგი, ამაგამებთ ეს კონცეპტუალიზაცია. რასაც ეწირება ფაქტობრივად ჩვენი მომავალი. Და ქვეყანა არის სამოქალაქო ომის წინაშე, სწორედ იმის გამო, რომ არ ყოფნის არც ერთხელს და არც მეორეს ფილოლოგიური სინატიფი. აი ეგ არის. სინატიფი არ ყოფნით. Და პური უნდა გამოაცხოს მეპურებ და იგავარაკს უნდა მოუსვინა. ქვეყანას უნდა მართავდეს ქვეყანას უნდა მართავდეს ფილოლოგები. გასაკვირველია, ვინ ეკითხება პილოტოლოგს ამ იგავარაკზე მსჯელობას? Მე უნდა ვთქვა და ეხლა სწორედ ამიტომ მაინტერესებს ერთი თითქოს ერთი შეხედვით და შეიძლება რომელიმე პოლიტოლოგს ესე მოეჩვენოს, მითუმეტ ეს პრიმიტივის განსაკუთრებით და პოზიტივის არანაკლებ, საერთო კონტექსტთან ამოვარდებლად. Მე გთხოვთ ერთი იგავი, რომელსაც ესე ქვია მაღალი უხვი მდაბალი. მოუშენოთ. დიახ. Შენი ახალი ბათუმი, მეავაშენი ახალი ზუგდიდი როგორც ახლა ვაშენი, მეავაშენი ახალი ქუთაისი, მეავაშენი ახალი თბილისი და მეავაშენი ახალი თელავი და ახალი კახეთი. Dato, ჩვენ ვიცით რომ ეს პრეზიდენტი ყოველთვის არის უკიდურესად მოგძალებული, უკიდურესად თავდაბალი, რომელსაც ვერ დაასწენებს აქებარ სიტყვას, ვერ საკუთარ თავზე, ვერ საკუთარ მომხრეზე. Გამორიცხულია და უეცრად აი ესეთი გარდასახვა და უეცრად აი ესეთი თუ შეიძლება ითქვას აღბაფრენა და მეტამორფოზა. Რა არის ეს? ეს არის აი იგავია თუ პირდაპირ უნდა გავიგოთ? მე მგონი იგავია. იგავია. Magram pirda piratas es ai ordinul celobă în შემთხვევაში იგავს შეგვიძლია გადატანით მნიშვნელობით გავიგოთ აი ეს არის რომელმან შეხმნა სამყარო ძალით ამი ძლიერითა და აი ესე გძლდება ხო ზეგარდ მოარცნისული თაღუნა ბან კაცთან მოგცა ქვეყანა გვაქვს უთალავი ფერითა მაინც მოგძალებად მაინც დევს ამ ნათქვამშიც იმიტომ რომ ყველამ კარგად ვიცით რა საკუთარ გულებში ჩავეხედოთ და მართლა გულზე ხელი დავიდო და აი ესე ვთქვა ყველამ ვიცით რომ არათუ თელავი და არათუ თბილისი და არათუ ქუთაისი და არათუ მცხეთა არამედ მისი აღშენებულია სხვა ათინა მეორე იერუსალიმი მეცაც ვიტყვი შვიდ დღეში მან შექმნა მთელი სამყარო პირველ დღეს ცადა მიწა და მეშვიდე დღეს არ დაისვენა არ დაისვენა სხვასავით და შექმნა მეშმაკის ბორბალი აიშმაკის ბორბალი აი ამიტომ მეექვსე დღეს შექმნა გიანოდია რომელმაც გამოათარგმანა ეს ყველაფერი მაგრამ არასწორად დაბაში თუ ბიბლიიდა და გიანოდიას უთხრა რომ შენ მიდიო და უпростоრებს შენ ახალ ჩემი ჭურჭელიო როცა შექმნა ქეთა გაბიანი და მიშა თამხელიძესგან როცა შექმნა ქეთა გაბიანი უთხრა რომ წადითო გამრავლდითო და დაეპატრონეთ მიწასო და ჭამეთ ჭამეთო ცხოველებიო ფრინველებიო და მისა პრიმიტივისტები და პოზიტივისტები ესე იგი ცხოველებიო და თემზე ფრინველის პოზიტივისტი და პრიმიტივისტი საქართველოს მოსახლეობა და ამ კონტექსში მაშინ მე მიდაკითხოთ რას ნიშნავს შუა დღეს ვერ უშვეთ მაგრამ ყველა რეკლამაზე მეტი საქმე არა მაქვს პრეზიდენტის სიტყვა მეტი საქმე არა ხო ხელისუფლება გადმო გაბაროთ ეს როგორ გვეს როგორ ჯდება ამ კონტექსში ესეც იგავური დათქვაია მე მგონი ჯერ ერთი დავასრულოთ ის რომ კორბუზიეც რაიტიც გაუდიც ესენი ყველამ ვიცით რომ მისი მოწაფეები იყვნენ მიხელ სააკაშვილი მიხელ სააკაშვილის მე იგავე წინასწარ მეტყველი სააკაშვილის ეს ხალხი გამოზარდა მან და ეხლა რა უნდათ რომ ამდენი რამე აშენა ყველგან გადააბარა ხელისურა იერუსალიმში გადააბარა ათენში გადააბარა ბარსელონაში გადააბარა ეს თავისა საერთო ჩააბარა კონსტანტინოპოლი ჩააბარა ჯერ კიდევ ოტომანთა იმპერიას გადა ხო და არა რაში ეხლა ერთი ბოლო კონძული დარჩა საქართველოს
მიწერი სამუთხე. მიწერი სამუთხე, სადაც ღრუბელი ვითარცა ბუჩკი და ბუჩკი ვითარცა ღრუბელი. ამიტომ არ ყველა ვერ ხედავს საქართველოს. ან ისე ვერ ხედავს როგორც საჭიროა. აკროს. ხო. და აი ხე უნდათ რომ აკაც შეუშალონ ხელი და ამიტომ არ ქმნეს ლაზიკას. ჩვენ გქონდა ამაზე საუბარი ზოსიმეს წინასწარმეტყველება. და სხვა შორის არ კიდეც არ არის გამორიცხული რა ლაზიკა კი არ დაერქვა, არამედ დაერქვა სენ მიშელი. სენ მიშელი უნდა დაერქვა, არა თუ ქალაქს, მთელ საქართველოს უნდა დაერქვა სენ მიშელი. წმინდა მიხეილი. კი. სხვა შორის პარიზის სერჩი კუნძულს ქვია და ის საპატიცებულო ქვია. ნუ ეს ის ხო თქვენ ხო ცოტა თქვენს გაისარჯეთ. დამეთეს ვეფხისტყაოსანთან პარალელები ამით შეიძლება დავასრულოთ? ეს არის მხოლოდ ვეფხისტყაოსანთან პარალელებს ამით ვერ დავასრულებთ, იმიტომ რომ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც ვლაპარაკობთ პრეზიდენტი უკაცრავად ძალიან ხშირად აკეთებს ვეფხისტყაოსანს. მაგალი უხვი დაბალი ვინარი ვეფხისტყაოსანში ჩემი მოსიკო. მაგალი უხვი დაბალი არის როსტევანი. და რითი იწყება ვეფხისტყაოსანი? როსტევანის გადადგომით. იგი წავიდა სხვა მოვატო. ფაქტობრივად განცხადება და აქტიურად ამ განცხადებით მიხელ სააკაშვილი ამბობს რის მიდის, როგორც როსტევანი. იმიტომ ჩავიდა მესხეთში რომ წერ ვინ მესხელექსს. კი. ხო, ისე როსტევანი ამბობს მართლაც, რომ მე ვადა გამივიდა და მივდივარო ეხლა. და იგი წავიდა სხვა მოვატო სასამართლოს. ამას უკვე კაკალაშვილი ამატებს. კაკალაშვილი სიტყვები არა. კაკალაშვილი როგორც წავიდა სხვა მოვატურფა სასამართლოს არის შოთა კაკალაშვილის სიტყვები. ან გრიგოლ რუსთაველის. ან გრიგოლ რუსთაველის, იგივე რაც შოთა ორბელი. ან შოთა ორბელი, ან შოთა კაკალაშვილი. სხვადასხვა ეს სამი პოეტი მე მგონი შერწმულია პრეზიდენტის შემოქმედებაში ძალიან ხშირად. და ერთთლიანობას ქმნიან. ერთთლიანობას ქმნიან. ესე იგი, რა არის შემთხვევითი? თქვენ კიდათ მაშინ გითხრათ რომ როდესაც პრეზიდენტი ამბობს რომ მიავაშენე ახალი ზუგდიდი თუ ახალი ათენა და როგორც ჩვენ უისმინეთ ეს ნიშნავს რომ ეს ნიშნავს რომ მე მივდივარ მართლა პრაქტიკულად ამას ნიშნავს, ესე იგი, რადგანაც ის ლაპარაკობს ამ სიტყვებით, რომ მაღალი უხვი დაბალი, ხო ეს რას ნიშნავს? როგორ იწება გავიხსენოთ ვეფხისტყაოსანი? ვეფხისტყაოსანი არის არამხოლოდ მხატვრული ნაწარმოები, არამედ წინასწარმეტყველური ტექსტი, რომელიც გველაპარაკება ფაქტობრივად ოქტომბრის არჩევნებზე გარკვეული აზრით. როდესაც როსტევანი ამბობს, რომ მე გარდავსულ ვარ სიბერე მჭირს ჭირთა უფრო ძნელია, ხო? ეს ფაქტობრივად მიხელ სააკაშვილის ფილოლოგი ვარ და ესე იწება, მაგრამ რადგან დასრულებას ლაპარაკობს, სრულდება კაჯეთის ციხის, ესე ვთქვათ, კაჯეთის ციხის მიმართ არც თუ ესე ვთქვათ საკმაოდ სავალალო დასასრული აქვს, ესე იგი კაჯებს. ვეფხისტყაოსანი. ზუსტად კაჯების ბედი ვეფხისტყაოსანში არ არის, ესე ვთქვათ, ერთხანს ისინი კაჯობენ, ძალიან საინტერესო კაჯობენ, გზნეულობენ, აყალბებენ მთელი რაღაცებს. აყალბებენ რაღაცებს პროცესებს და ბოლოს პროცესებს მოაჩვენებენ, რაღაცა დახტუნაობენ. სხვაშეს დაფრინავენ კიდეც. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ძალიან ცუდად ხო, ყველა ხაჯი არ დაფრინავს უმოდ. დაფრინავს ეს ხაჯი, რომელიც დაკავშირებულია. შენ დაფრინდეს ავტარიელს უცბად ხარზე. სხვაშეს უნდა უთხრამ, კითხოთ, ვისაც არ აქვს ეს საინტერესო ნაწარმოები, პრიმიტივისტებს საკითხული რომ იქ ხაჯების დიდი ნაწილი სხვაშეს უცხოეთში ამთავრებს თავის განათლებას. ამაზე არის საუბარი. არა, არა, როგორ დავიმარხო განათლების განათლების მიმართულებას მიდის უცხოეთში. როგორც ბევრი მინისტრი. ანუ თქვენ ახლა მე თანდათანობა შეჯამება დავიწყო. ბატონო ვასილო, ნუ დავიმარხოთ ჩემს მამულში ბარათაშვილის გამოძახილი ხო რუსთველიდან მოდის, თუ საწუთ რომ ან დამამხოს ყოველთა დამამხობელ მან. აი ახლა გლახაკში დაზირვეზირები ხო არიან? ღარიბი მოკვდა ღარიბად, ნუ დამიტიროს შო, ნუ ღარ შემს დროს დაზრდილთა დავერცა მისან დობელმან, მუნ შემიწყალოს გულმანვე. თქვენ მან მოწყალე მობელმან. აი უკვე თვითფრინავთან. მე გქონდი ესეთ კიდე წუდები. დიალოგი თვითფრინავთან. ფილოლოგების გარეშე ნამდვილად ვერ გავფრინდებით, ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული და ახლა მე მინდა გითხრათ, ანუ ამ პრეზიდენტის ბოლო გამონათქვამს რომ ან ეს აშენა და აშენა, თქვენ პირდაპირ კავშირს ხედავთ იმ საჰაერო იგავარაკში, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ და რომელსაც დაზაფრა და კიდაღამ სამოქალაქო დაპირისპირება აიყვანა ძალიან მაღალ რეგისტრში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენი დღევანდელი საუბრის შემდეგ პრიმიტივისტებიც და პოზიტივისტებიც მიხვდებიან, დამშვიდდებიან და მე მგონია რომ უბრალოდ მიხვდებიან რომ საჭიროა ტექსტის არა უბრალოდ ეს პირდაპირ აზრზე წაკითხვა, არამედ დასანახი ექს სიღრმეები, განსაკუთრებით ეზოტერული დაფარული სიმბოლური, ასე ვთქვათ, ჩრეები. ჩვენ პერიოდულად გამოვიდეთ ხოლმე და გავუშვით. ხო, თუ რამე კიდე იქნება პრობლემა გამოვიდეთ. აი, შემდეგ მე დარწმუნებული ვარ, კიდევ არა ერთი იგავარაკი იქნება პრეზიდენტის. გასაკუთრებით ისე და მეთქვა, ეხლა განსაკუთრებით არის საშებოდ როგორც კი კრიზისი დადგება, ჰერმენევტიკული კრიზისი, იმიტომ ეს შემდეგი საუბარია პოლიტიკური კრიზისი კი არა. აა, იცი რა საინტერესოა, შუშა რადგან გამჭირვალია, მას მეაჩნია ხო, ეს იგავებით გველაპარაკებ.
ამჭირვალეს შენობა, ანუ შუშის შენობა. ეს იგივეა, სხეულით ნათქვამი ახსარება, მას არაერთხელ უთქვამს, ამიტომ შიშულდება. ხო, მეფე შუშველია. ჭვირვალე იყოს, გამჭვირვალე იყოს და სხეულით ამბობს ახსარებას, სხეულს შიშულებს. და ფილოლოგობასთან ერთად აი შემოქმედებას, ეს იგავი როგორ მოდის, და აი ლექსი როგორ მოდის, ეს იგავი როგორ მოდის, ეს ვთქვა, რა პროცესია, რომელიც გვასუდგმულებს, იმედით რომ ეს იგავების პროცესი არ შეჩერდება და ჩვენ რამე იგავს მოგიყვე, როცა შეხვალ იმ თვითფრინავში. აი მე მიხვდები შენიდან. გასხივოსნებული. ანუ ჩვენ ბევრი გავს მოვისმეთ კიდე და სწორედ ამიტომაც ვარფრთხილებთ რომ არ შეიძლება იგავის პირდაპირ მნიშვნელობა. ამის გამო ნუ დაუპირისპირდებით ხალხო ერთმანეთს მოგვიწვიეთ, გაგიშიბოთ, ჩვენ დაიხარებთ ჩვენს გავს. რაც ვაცალოთ ამ ადამიანს იგავის მოყოლა. ერთადერთი გულდასაწყვეტი ის არის რომ ვადა გაზდის ამხელა მე იგავე წინასწარ მეტყოს, მაგრამ მეორე მხრივ სასიხარულოა რომ მთლიანად მიუძღვნის თავის დარჩენილ ცხოვრებას ვიდეო იგავებს მეტყოლებას და ვიდეო იგავებს პერფორმანს. ახალი ჟანრის პერფორმანს. სხვაშეს პერფორმანსზე გამახსენდა და ეს მინდა გითხრათ. მაშინ ესეც უნდა აუხსნათ და ბოლო ვფიქრობ კონფლიქტიც მოგვარდა და ამის შემდეგ იქნება თხადამგელი ერთად ზოდე ჩვენი გადაცემის შემდეგ და პოზიტივისტები და პრიმიტივისტები შერიგდებიან დარწმუნებული ვარ და სწრაფად დაულტობებ ხარს ერთმანეთს. ის როლას როგორ ამიხსნებით? აი ესეც ამიხსენით და ამიდაოს. ვასო ძალიან მარტივია. ეს არის ბიბლიური, ეს არის ბიბლია, ბიბლიური პერფორმანსია. ბიბლია in action. ანუ კონკრეტულად რა ხდება? ქვეების შეგროვების და ქვათა გაფანტვის. აი ეს ქვათა სროლა, აი ეს არის გაცხადებული ბიბლიური ციტატა მოქმედებაში. და ამ ქვების როლით უნდათ რომ ბიბლია წავიკითხოთ, ამის ამაზია მე. კიდევ ერთხელ გვაბრუნებენ ბიბლიისკენ. კიდევ ერთხელ გვაბრუნებენ. აი პირიქვისკენ მიქნიაო, ხო? აი ცნობილი გამოთმაროა და ქვა რა არის, ყველაფერს საფუძველი ხო? ამიტომ გვეუბნება რას, რო დამიწყებს ხალხი ქვის როლას და ეს მას ხილვები აქვს ხო, გარდა ყველაფრის ესე ამი. ის ხედავს სიზმრებს არაჩვენებულს. ის ხედავს სიზმრებს არაჩვენებულს, ყოჩა მართალი ხარ ზაზა. აი ვაფსებთ ერთმანეთს. რო დამიწყებს ხალხი ქვის როლას, თქვენ ფილოლოგებო, გადამეფარეთ და უთხარით მას რო ქვა პირველმა იმანეს სროლოს სენ მიშელს ვინც უცოდველია აი ამას ნიშნავს ვინც არის ის იგავების ენა ვინც არის ის იგავების ენა აი ამიტომ ჩვენ უნდა იქ ვიყოთ ფილოლოგები რომ დავიცოთ იგი არასტორი ინტერპრეტაციების არა არასტორი ინტერპრეტაცია ნუ იმედოვნებთ რომ ჩვენ ფილოლოგებმა ჩვენი წვლილი შევიტანეთ ამ იგავების განხილვით სამოქალაქო თანხმობისა და შერიგების საქმეში მე ვფიქრობ რომ ფილოლოგები არც მომავალშიც გამოვადგებით სამშობლოს ესე ვთქვა და ამიტომ ეს არ არის გადასაგდები პროფესია მე მგონი ესე პირიქით მე მგონი ბერად პროფესიონალოვანია სადამდე მივიდოდა ეს კონფლიქტი კაცმა არ იცის და ამის შემდეგ მე მგონი აღარ იკამათებენ ამ იგავების მოსმენისას ადამიანები პრეზიდენტი თქვის თუ თავს ამბობს და ცხადი გახდა როგორ უნდა აღვიქვათ ჩვენ ეს ვიდეო იგავები და რამოვლენასთან გვაქვს ჩვენ საქმე საერთოდ ჩვენ კიდე დღეს დავადელი კონსილიუმი საგანგებო კონსილიუმი ამით დასრულდა და ჩვენ შევხვდებით ორშაბათს 8 საათზე